წვეთოვან საწყავ სისტემას აქვს ბევრი უპირატესობა. მისი საშუალებით შეგვიძლია ნიადაგში სასუქების შეტანა. ის ზოგავს დროს და გვაძლევს საშუალებას შევიტანოთ ნიადაგში საჭირო საკვები ელემენტები ყოველ დღე, დღე გამოშვებით ან ყოველ კვირას. მცენარეთა კვება წარმოადგენს მცენარის კვებისა და განვითარებისთვის აუცილებელი 17 საკვები ელემენტის შეტანას. მცენარე დიდი რაოდენობით საჭიროებს მაკროელემენტებს: აზოტი, ფოსფორი და კალიუმი, ასევე მეორად საკვებ ელემენტებს, როგორიცაა მაგნიუმი, კალციუმი და გოგირდი. სასუქების შეტანა, ანუ ფერტიგაცია, არის საკვები ელემენტების მიწოდება ნიადაგში მცენარის გარშემო მისი კვების საჭიროებების დასაკმაყოფილებლად. სასოფლო-სამეურნეო კულტურის მოყვანის დაწყებამდე აუცილებელია ნიადაგის ნიმუშის აღება და მისი გაგზავნა ლაბორატორიაში. ნიადაგის ანალიზი უნდა განმეორდეს წელიწადში მინიმუმ ერთხელ. შესატანი სასუქის ტიპისა და რაოდენობის განსაზღვრა უნდა ეფუძნებოდეს ნიადაგის ანალიზის შედეგებს, მიზნობრივ მოსავლის რაოდენობას და ბიუჯეტს. ნიადაგის ანალიზი გვიჩვენებს, თუ რა რაოდენობის საკვები ელემენტია ნიადაგში და ასევე ნიადაგის არის რეაქციას, რაც გავლენას ახდენს მცენარის მიერ ნიადაგიდან საკვები ელემენტების შეთვისებაზე. შეგიძლიათ მიმართოთ რჩევისთვის აგრონომს იმ ფერმერთა მომსახურეობის ცენტრებში, რომელსაც სტუმრობთ. ეს არის ძალიან ზოგადი რეკომენდაცია. უნდა გაითვალისწინოთ, რომ მცენარე პირველ ეტაპზე მოითხოვს უფრო ნაკლებ კალციუმს, მაგნიუმს და აზოტს, ხოლო დიდი რაოდენობით ფოსფორს. ფერტიგაციისთვის აუცილებელია წყალში ხსნადი სასუქების გამოყენება. შეგიძლიათ ასევე გამოიყენოთ კარგი ხარისხის ნიადაგში ჩასაკეთებელი სასუქები. თუ სასუქებს გახსნით წყალში და დატოვებთ წინა ღამეს, ეს საშუალებას იძლევა ხსნადი ნაწილის წყალში დაშლის და ინერტული მასალის ბოლოში დალექვის. სასუქების შერევა შესაძლებელია, თუმცა არ უნდა შეურიოთ ის სასუქი, რომელიც შეიცავს კალციუმს, იმ სასუქთან, რომელიც შეიცავს ფოსფორს. არ უნდა მოხდეს მაგალითად კალციუმის ნიტრატის შერევა ამონიუმის ფოსფატთან, რათა არ მოხდეს მყარი ნალექების სახით დაგროვება. კიდევ ერთი შეუთავსებელი კომბინაცია არის მაგნიუმი ფოსფორთან, მაგალითად მაგნიუმის სულფატი და ამონიუმის ფოსფატი. პრობლემის თავიდან ასაცილებლად, კვირის მანძილზე შეგიძლიათ სხვადასხვა დღეს ცალ-ცალკე შეიტანოთ შეუთავსებელი სასუქები. ფერტიგაციის პროცედურები შემდეგია: გახსენით სასუქი წყლიან პლასტმასის კონტეინერში, დაიწყეთ მცენარის მოწყვა მხოლოდ წყლით სასუქის გარეშე 5-10 წუთის მანძილზე. დაიწყეთ სასუქის ხსნარის შეშვება ირიგაციის სისტემაში და გააკონტროლეთ, რომ ხსნარის მიწოდება მიმდინარეობდეს 30 წუთის მანძილზე. გაითვალისწინეთ, რომ მცენარის გადარგვიდან პირველი ორი კვირის მანძილზე ფერტიგაცია უნდა ხორციელდებოდეს 10-20 წუთის განმავლობაში. მოურიეთ სასუქის ხსნარი კონტეინერში ყოველ 5 წუთში. ფრთხილად იყავით, რომ სისტემაში არ შეიტანოთ მყარი ინერტული მასალა, ვინაიდან ეს არასასარგებლოა მცენარისთვის და შესაძლებელია გამოიწვიოს საწვეთურის დაბლოკვა. ფერტიგაციის დასრულების შემდეგ განაგრძეთ ირიგაცია 5-10 წუთის განმავლობაში, რათა გაირეცხოს სისტემა სასუქების ნარჩენებისგან. დარწმუნდით, რომ ფერტიგაციის განმავლობაში საწვეთურებიდან წყლის ნაკადი ადეკვატურია. წინააღმდეგ შემთხვევაში ზოგმა მცენარემ შეიძლება ვერ მიიღოს საჭირო საკვები ელემენტების რაოდენობა და ჩამორჩეს ზრდის პროცესს. ფერტიგაცია უნდა გაკეთდეს ჩითილების შემთხვევაშიც, როგორც კი აღმოცენდებიან. ამის გაკეთება შესაძლებელია წყლის ჭურჭლით. გამოყენებულ უნდა იქნას მინიმალური რაოდენობის სასუქები მაღალი ფოსფორისა და დაბალი აზოტის შემცველობით. ჩითილების ფერტიგაცია უნდა განხორციელდეს ყოველდღიურად.